ამერიკის საელჩოს წინ მინდა ვაპირებ მისვლას. ამერიკის საელჩოს წინ და თავი მინდა დავიწყო. თავი სხვა გამოსავალი მე არ მაქვს. პროტესტის ამ უკიდურესი ფორმის გარდა სხვა გზა 70 წლის თამარ გელაშვილს ხელისუფლებამ არ დაუტოვა. ქალი ლიკანიდან მისი ოჯახის კუთვნილი მიწის ნაკვეთის რეგისტრაციას წლებია უშედეგოდ ცდილობს. თუმცა სახელმწიფო უარსეუბნება. არადა მიწით მისი ოჯახი უკვე წლებია სარგებლობს. სახლის გარშემო მიწის ნაკვეთი ბორჯო მხარაგაულის ტყეპარკის შესასვლელს ესაზღვრება და ძალიან ძვირად ფასობს. ამიტომ მოქალაქე გელაშვილი დარწმუნებულია, რომ მისი ოჯახი საკუთრება, რომელიმე ადგილობრივ მაღალჩინოსნის ხელში აღმოჩნდება. ბიზან მიმართულად ყველანაირად ცდილობენ, რომ წამართვან, რადგან ეს ჩემი მეზობელი, აგერ ეს ჩემი მეზობელი, რომელიც აგერ მყავს, მოქეიფე კაცია, ამასთან დაიზარდნენ სუსი პროკურორი, თუ ვინმე ჩამოდის ბორჯომში და ეტყობა თვალი აქვს დადგმული ამ ჩემ მიწის ნაკვეთზე. ამ ჟურნალისტურ გამოძიებაში ჩვენ მოგიყვებით, როგორ სარგებლობენ ხელისუფლებასთან ახლოს მყოფი ადამიანები განსაკუთრებული პირობებით, როგორ უფორმებენ ხალხს მიწის ნაკვეთებს გაყალბებული დოკუმენტებით და როგორ ხუჭავს თვალს სახელმწიფო ხალხის ქონების მიტაცებაზე. ასეზე ძველი პოლიციის შენობას. ეი, სინონა. აბა რომელი? მაგრამ აა, დანგრეული შენობა. ბატონი ფრიდონის როარი ინჯიას, ეგ არის ხო? მარტვილის პოლიციის ყოფილი შენობა ახლა პრორუსი დეპუტატის ფრიდონ ინჯიას საკუთრება. საქართველოს პარლამენტის წევრმა ქონება სახელმწიფოს განაუქციონზე 2017 წლის 23 აგვისტოს 156200 ლარი შეიძინა. დეპუტატს 1541 კვადრატული მეტრი მიწა და სამსართულიანი შენობა გადაეცა. თუმცა ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტები, რომელიც ადასტურებს, რომ ამის შემდეგ ფრიდონ ინჯიამ სახელმწიფოს კუთვნილი მიწის ნაკვეთის უფასოდ ხელში ჩაგდების ოპერაცია დაიწყო. 2017 წლის 20 სექტემბერს, ანუ აუქციონზე პოლიციის შენობის ყიდვიდან ერთ თვეში, ფრიდონ ინჯიას მარტვილის მერიის მიწის აღიარების კომისია აძლევს ცნობას, რომ თითქოს პოლიციის შენობასთან 754 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთს ინჯია წლებია იყენებს, რაც ტყუილია, იმიტომ რომ ინჯიას ეს ფართი სულ რაღაც 27 დღის ნაკიდი ჰქონდა. ამ ცნობით მეორე დღესვე პრორუსი დეპუტატი საჯარო რეესტრში მიდის და მარტვილელების კუთვნილი ქონების საკუთრებაში გადაფორმებას ითხოვს. რეესტრი ინჯიას მოთხოვნას აკმაყოფილებს და 754 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი პრორუსი დეპუტატის სახელზე ფორმდება. ბატონო გოჩა, თქვენ ბრძანდებოდით საკუთრების კომისიის ხელმძღვანელი 2017-ამდე. ეს გოჩა ხურცილავა, მარტვილის მერიის მიწის აღიარების კომისიის თანამშრომელი. სწორედ მან მისცა ცნობა ფრიდონ ინჯიას, რომ ერთი თვით ადრე ნაკიდი მარტვილის პოლიციის შენობის წინ 754 კვადრატულ მიწას წლების განმავლობაში განკარგავდა. თუმცა ხურცილავას გაცემული ცნობა ყალბი იყო. ინჯია ვერანაირად ვერ იქნებოდა მიწით ფაქტობრივი მოსარგებლე, რადგან წლების წინ იქ პოლიციის ეზო იყო. სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს ვერ ხედავთ თქვენ ამ საქმეზე. სახელმწიფო საკუთრება როგორ გახდა ფრიდონ ინჯიას საკუთრება, შეგიძლიათ მითხრათ? თამი აიღეთ. წყარო მარტვილიდან შაბათის ეთერს უყვება, რომ ხურცილავამ ფრიდონ ინჯიას ყალბის საბუთები პირადი ანგარების მოტივით დაუმზადა. ამის შემდეგ ინჯიამ კვალის წაშლა დაიწყო და უკანონოდ გადაფორმებული ხალხის კუთვნილი ტერიტორია აუქციონზე ნაკიდ მიწასთან გაერთიანა. ასე აღმოჩნდა ის მარტვილის ცენტრში, სახელმწიფოსგან ნაკიდი 1500 კვადრატული მეტრი ტერიტორიის ნაცვლად 2200-ის მფლობელი. როგორ გააყალბა მან ნოტარიულად ამოწმებული აქტები ქთამის საფუძველზე, როგორ მოის ყიდაც რომ მოწმეები თქვენ? მე მაგას პირ ფიგონი შეგვიძლია დავუსაძლოთ. ინჯიასთან კითხვები პროკურატურას უნდა დაესვა, თუმცა ირკვევა, რომ პრორუსი დეპუტატი დაინდეს. გაყალბებული საბუთით მიწის გადაფორმების ამბავი ინჯიას გაუსკდა. ამიტომ იძულებული გახდა ქონება უკან სახელმწიფოსთვის 7 თვეში დაებრუნებინა. გამარჯობა. როგორ დაანდებს ბატონოს? მადლობა, მადლობა, კარგი. მეკიცანი. საიდან აბა? ვასილი ბრძანდება. ბატონი ფრიდონ ინჯიას უახლოესი მეგობარი. ბატონი ძე. ეს ვასილ ბართია, ფრიდონ ინჯიას მოურავი მარტვილში. ის იყო ინჯიას წარმომადგენელი, როდესაც სახელმწიფოს კუთვნილი ფართი გაყალბებული ცნობით დაიკანონა. ბართიას ვკითხეთ, რატომ გააყალბეს დოკუმენტები და მიიტაცეს ხალხის კუთვნილი ქონება? რატო დაიწყეს ძიება პროკურატურა? რატო დაიწყეს? არ ვიცი, მე ის იმაზე იყო, მე მგონი იქ ის
საბუთები რო წაიღეს აქედან ქონებას მარტვილიდან იქიდან დაკითხეს ჩვენ როგორ მოხდა იმის გაფორმება მიწის რა ჩვენი საბუთები ყველაფერი ამოიღეს მან და არაფერი ჩვენ მათ შორის სამი მოწმის ჩვენებაც კი და დაიწყეს ამ საკითხი შესწავლა როგორ მოხდა სახელმწიფოს კუთვნილი ტერიტორიის გაფორმება რომელი სახელმწიფო ტერიტორია ხო როგორ მიმდებარე ისე გვინდოდა და არ დაგა და რა გადაწყდა რომ აღმოჩნდა რომ არასწორია არაფერი დაებრუნა სახელმწიფო მანამდე ისა და რეაგირება რატომ არ მოახდინა სახელმწიფო რეაგირება ის ხო რომ კომისიამ გაუხმა ის რა ქვია რეგისტრაცია ინჯიას ნდობით აღჭურვილი პირიგვი დასტურებს, რომ მიწა ყალბის საბუთებით ჩაიგდეს ხელში. და ყველაფერი საკუთარ თავზე მიწის აღიარების კომისიის უფროსმა აიღო. ამიტომ ფრიდონ ინჯია ბრალის წარდგენას გადაურჩა. ინჯია იყო გამოკითხვაზე ამ საქმესთან დაკავშირებით. ინჯია რაზე იქნებოდა მითხარ და გამოკითხვაზე. ინჯია იკანონებდა სახელმწიფო ქონებას. მე წარმომადგენელი მივიყავი. თქვენ იყავით გამოკითხვაზე? კი. რა თქვა გამომძიებელმა რა კითხა? არაფერი დამკითხეს ჩოლებრივი საბუთები რაც იყო ჩემი დაწერილი ყველაფერი ნახეს მან და არ იყო მან დაფერის სიყალბი იმას იმ საბუთებს. აბა სად იყო სიყალბი ის გამოძიება და გიკარგე. მე არ ვიცი სად იყო ახლა ასე მეკი მე რა ვიცი საქმეში მე ვინჩა მახედებს იქ. შეეკითხე კომისია ჩემთა რომ მოდიხარ მე ხო არ ვიძიებდი ამ საქმეს. მე მგონი შესაბამისი რეაგირება პროკურატურას არ მოუხდენია ამ საქმესთან დაკავშირებით. ამ საქმეზე იყო ის გადააყოლეს ის ახორცილება. ეს მიწა სახელმწიფომ დაიბრუნა, თუმცა შაბათის ეთერმა აღმოაჩინა დოკუმენტები, რომელიც ადასტურებს, რომ ანალოგიური სქემით ინჯიამ ბევრად უფრო დიდი მიწის ნაკვეთები საკუთრებაში მიიღო. ეს იყო კომისარიატი. კომისარიატის მისაღები. კომისარიატი რო იყიდა, მიმდებარე ტერიტორიაც იყიდა ჩაუნებული. და როგორ იყიდა, რო არ იყიდებოდა? ეს იკითხეს. როგორ იყიდა თბილისში? არა, როგორ იყიდა? როგორ იყიდა მაგადანში? როგორ იყიდა მითხარი? ვიყიდა. და თქვენ თქვენი? მე ვაგინებდა რიცოცხალი და მორჩა. დამთავრდა. ეს მარტვილში გახოკიძის ქუჩაზე ყოფილი კომისარიატის კუთვნილი ტერიტორია. ეს ქონება ფრიდონ ინჯიას სიძემ ქალიშვილის ქმარმა, კახი კოტრიკაძემ აუქციონზე სახელმწიფოსგან 2019 წლის 5 ივლისს 27000 ლარად იყიდა. ამის შემდეგ კი უკვე ნაცნობის სქემით ხალხის კუთვნილი მიწების ხელში ჩაგდების გეგმა ამოქმედა. ტერიტორია არ ქონდა, არც ჩვენ ქონდა დარეგისტრირებული, არც იმას ქონდა დარეგისტრირებული და ნუ შეარეგისტრირდა ბიუჯეტი. ანუ სახელმწიფოს კუთვნილი ფართი როგორ და ინჯია. მე როგორ გითხარ? მე როგორ გითხარ? ეხლა რა ვიცი? მარტვილის მუზეუმის თანამშრომლები გუყვებიან, რომ ქონების რეალური მფლობელი ფრიდონ ინჯია. თუმცა პრორუს დეპუტატ საბუთებში ტერიტორია მისი ქალიშვილის ხათუნა ინჯიას ქმარზე აქვს გადაფორმებული. ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტები, როგორ ჩაიგდეს ინჯიებმა ხელში. სავარაუდო თაღლითური სქემით ხალხის კუთვნილი ტერიტორია. 2016 წელს ფრიდონ ინჯიას სიძემ აუქციონზე ნაკით ნაკვეთს კონფიგურაცია შეუცვალა, რომ მაქსიმალურად უკანა მხარეს გამოეთავისუფლებინა დაურეგისტრირებელი ნაკვეთი. ამ ცვლილებიდან ორ თვეში ისევ მარტვილის მუნიციპალიტეტის მიწის აღიარების კომისიის ცნობით ხალხის კუთვნილი 659 კვადრატული მეტრი მიწა უფასოდ გადაიფორმა. კომისიამ საჯარო რეესტრს მიწერა, რომ ამ ნაკვეთს ინჯიები წლების განმავლობაში იყენებდნენ და ამიტომ სახელმწიფოს უნდა დაეკარგა ნონებინა რაც ტყუილია. მუზეუმის თანამშრომლები ამბობენ, რომ ინჯიებმა გზა მიიტაცეს. სახელმწიფოს კუთვნილი მიწა როგორ დაიფორმა? კი არა, იქ ქუჩა გზა გადიოდა იქ. ხო, ეგ მაინტერესებს. აა, ვერგე, ეს ხო რა ვიცი. რომელი გზა გადიოდა და რომელი გზა გაიფორმა? აი, ეს გზა შემოდიოდა, გადიოდა პირდაპირ. ანუ ორ ქუჩას აკავშირებდა ეს გზა. ხო. და ეხლა უკვე აღარ აკავშირებს. აა, გადაგიტილი. კანონში წერია, რომ მოქალაქე მიწას ირეგისტრირებს თუ 1992-დან 2007 წლამდე მას ფაქტობრივად დაკავებული ჰქონდა მიწის ნაკვეთი. ინჯია სიძემ ეს ტერიტორია 2014 წლის ივნისში იყიდა. შესაბამისად, ვერც მიმდებარე ტერიტორია იქნებოდა ფაქტობრივ სარგებლობაში 7 წლით ადრე. ეს ტერიტორია ინჯიებს შერჩათ და ის მანამდე ნაკით ქონებასთან გაერთიანეს. სახელმწიფოს კუთვნილ ქონებებთან დაკავშირებით გეკითხებით ბატონ ფრიდონ. მიწის ნაკვეთზე პატრონებით, რომლის საკუთრებაშიც, რომელიც თქვენ საკუთრებაში 2007 წლამდე არ იყო. ეს არის ყოფილი კომისარიატის უკანა ფართი. მუზეუმთან მომიჯნავე ტერიტორია. მუზეუმისში მომუშავე ადამიანები იქ ამდრომდე ამბობენ, რომ სახელმწიფოს კუთვნილი საკუთრება თქვენ პირადად თქვენმა სიძემ მიისაკუთრა. როგორ ახერხებთ ამ გარიგებებს? ბატონ ფრიდონ. მე თქვენ გითხარით. რა მითხარით, ბატონო ფრიდონ? თქვენ არ გაძლევთ იმას, ამით დამთავრდა საუბარი.
საქართველოს პარლამენტის პრორუსი დეპუტატი დუმილის რეჟიმში მას შემდეგ გადავიდა, რაც გაიგო, რომ ჩვენს ხელში იყო ყველა დოკუმენტი, რომელიც მისი და მისი ოჯახის წევრების მიერ სახელმწიფოს კუთვნილი ქონების სავარაუდო დატაცების ფაქტს ადასტურებდა. ფრიდონ ინჯიას ეგონა, რომ უკვე გადაფორმებული მიწის ნაკვეთების ამბავმა ჩაიარა. თელი დილა ვცდილობ თქვენთან გასაუბრებას. იქნებ გამესაუბროთ ორი წუთით. მარტვილში სახელმწიფოს კუთვნილი მიწები როგორ დაიკანონდეთ თქვენ? როგორ არა, ცრუ სამი მოწმის მეშვეობით ნოტარიულად დამოწმებული აქტები მიგაქვთ და იფორმებთ. მარტვილში ხურცილავა ესეთი იყო მიწის დაკანონების კომისიის თავმჯდომარე. ეს ადამიანი შეეწირა თქვენს მიწის დაკანონების ფაქტებს. თქვენ იყავით გამოკითხვაზე. ბატონ ბუთხუს ხო იცნობს? თქვენ მოურავს ბატონ ბუთხუს ხო იცნობს კარგად? თქვენ ხომ იყიდეთ მარტვილის ცენტრში ძველი პოლიციის შენობა? თქვენ გარშემომყოფებს არიცნობთ არა ვის? ვინ არის თქვენი ნდობით აღჭურვილი პირი მარტვილში? ბატონი ბართია. ბატონი ბართია თქვენი ნდობით აღჭურვილი პირი ხომ არის მარტვილში? თქვენი სასტუმროს მენეჯერი არის თუ არა? ვინ არის ეს ადამიანი თქვენი? ცენტრა უკანონო დარფერი არ აქვს. ინჯია უარყოფს, თუმცა ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტები, რომელიც ადასტურებს, რომ ინჯიების ოჯახს მარტვილის მიწის აღიარების კომისიის გაცემული ცნობებით ერთი და იგივე ადამიანის ხელმოწერით 100,000-ობით ლარის ქონება სახელმწიფოსგან უფასოდ აქვს მიღებული. რატო ვერ შევტივარ? ფართობებში გინდათ გასვლა? ანუ არა, Google Map-მა ჩვენებს, რომ ეს არ არის გადაკეტილი ტერიტორია და ვის საკუთრებაა, როგორ შევიდა იქ? აქეთ ის ფრიდონის მიწებია. ვინ არის ფრიდონი? ფრიდონ ინჯია. ფრიდონ ინჯიას მიწები რომ არის, აქ არ მაჩვენებს რომ კონკრეტული ვინმე საკუთრება, მაჩვენებს რომ სახელმწიფო გზა შედის და რატო არის გადაკეტილი? შეგიძლიათ მეთქვა? არა, ეს როგორია, იცი, ეს კომუნისტების დროს იყო, აქ ვაზები იყო რა გაშენებული ძველად რა. ეს სოფელი ბანძა, აქ ფრიდონ ინჯიას ოჯახი ვენახებს ფლობს. ოჯალეშის ჯიშის ყურძენი მხოლოდ ამ მიკროკლიმატურ გარემოში მოდის და მიწაც ამიტომ ძვირად ფასობს. აქ ინჯიებმა სახელმწიფოსგან 52,400 კვადრატული მეტრი უფასოდ გადაიფორმეს. 2017 წლის 15 მარტს ინჯიას ქალიშვილის ქმარმა მიწის აღიარების კომისიისგან მიიღო საბუთი, რომ თითქოს სოფელ ბანძაში 52,000 კვადრატულ მეტრ ფართს ის წლების განმავლობაში ფლობდა და ამიტომ მუნიციპალიტეტმა ხალხის კუთვნილი ქონება კერძო საკუთრებაში გადასცა. თუმცა ხალხი ადგილზე გვიდასტურებს, რომ ეს ტყუილია და მიწას ადგილობრივები ერთწლიანი კულტურის მოსაყვანად იყენებდნენ. არა, შემოღობილი არც ერთი არ იყო, ის ერთი ის იყო მთლიანად და ყველას ნაკვეთებად ჰქონდა. მიწის აღიარების კომისიის ნომერ მე-4 მოწმობით სახელმწიფო კუთვნილი მიწის ტერიტორიის მფლობელი, ისე რომ ლარის არ გადაუხდია, ჯერ ინჯია სიძე გახდა, შემდეგ კი კახი კოტრიკაძე მეს ქონება ფრიდონ ინჯიას ღვინის კომპანიას გადაუფორმა. ჩვენ პარლამენტის წევრს ვკითხეთ, რა გარიგება ჰქონდა მარტვილის მიწის აღიარების კომისიის ხელმძღვანელთან, გოჩა ხუფცილავასთან, რომელიც ხალხის მიწებს მას კერძო საკუთრებაში ერთი მეორის მიყოლებით უფორმებდა. ბატონო ფრიდონ, ერთი წამით უნდა გავისაუბროთ აუცილებლად, ძალიან გთხოვთ, მიწის ფაქტებთან დაკავშირებით. თქვენ არ გვაქვს ჩემს უფლებებს? არა, მე არაფერი უკანონო არ ამავს. დამთავრდა მასაო. ხო, მაგრამ საქმე რატო აღძრა მაშინ პროკურატურამ? რატო დასაჯეს ის ადამიანი, რომელიც მიწის კომისიის ხელმძღვანელი იყო? ბატონი ხურცილავა პასუხისგებაში მიეცა სწორედ თქვენი მიწის ნაკვეთის გამო. ბატონო ფრიდონ, თქვენ გამოკითხვაზე იყავით? გამოკითხვაზე დაგიბარე ეს. მე იძულებული ვიქნები ხოვო პარლამენტის ადმინისტრაციას თქვენ დაშვება პარლამენტში აიგზავნოს. ანუ მას აქცირებთ რის გამო, ბატონო ფრიდონ? როდის მას აქცირებთ, ეს მაინტერესებს და რის გამო? ესე იგი თქვენ არ გვაქვს მიღებულ წესრიგს. რომელ წესრიგზეა საუბარი, ბატონო ფრიდონ? მიდი და ეგეთ კითხეთ. კრიტიკული კითხვები არის. აი ეგ გოჩა ხურცილავა, რომლის ხელმოწერილი საბუთებით ინჯია 100,000-ობით ლარის სახელმწიფო ქონება გადაიფორმა სუსმა, 2017 წელს დააკავა. სასამართლომ კი მას სასჯელად ერთწლიანი პირობითი პატიმრობა შეუფარდა. თუმცა მიწების დიდი ნაწილი ინჯიას სახელზე დარჩა გადაფორმებული. აი 2015-მდე მიწა ქონდა პირველად ინჯიას აქ. და იქიდან ეს არ ვიცი გონდის მიწა ის იყო, მაგრამ ისე არ მიუტაცნია და რაღაცა ის ესე ხაიმ ხალხს თან იმ ადგილზე ვაზიც არის ხაიმ დროს დომერე ადგნენ ხალხმა და როცა ან არც ხე ჩვენებურ ენაზე როცა აი ტენდერიო სიტყვაზე ხო ეგეთი რაღაცა არ ყოფილა მაგისგან რა
უბრალოდ ხო სოფელია და სოფელია და ხმახმაზე გარდის და ხო ხდები რომ მაგალითად მე თუ რამის შეძინა მინდა ირო მინდა ვიტყვი რა თუ მიყვებოდნენ მიწის კომისიაში მოწმეებად ობა ფრიდონ ინჯიას მარტვილში ადგილობრივ ბიძინა ივანიშვილად მოიხსენიებენ. მისი საკუთრებაა მარტვილი პალასი, მცირე ბაზარი მარტვილში და მაღაზიები. ხალხი ამბობს, რომ უკვე წლებია ინჯია ხელშეუხებელია და ადგილობრივი ხელისუფლება მის ბრძანებებს ემორჩილება.